საღამოშვიდობის მეგობრებო, საღამოშვიდობის. როგორ ახართ აბა? დღეს მინდოდა თქვენთან ერთად ვრცელი ვიდეო ჩამეწერა, მაგრამ დილას ვერ მოვახერხე იმ გარბენებში. ეხლა რატომღაც მომინდა რომ თქვენს ერთად დავლიო თქვენთან ერთად. სიტყვა უნდა დავიმახსოვრ. ამ სიტყვას უნდა მივეჩვიო. თქვენთან ერთად დავლიო ყავა. ხო, სანამ წავალ. და დღეს რადგან არ მაქვს საჭმელი გასაკეთებელი არაფერი, რადგან რაღაცები არის და ეს ამოიწუროს რომ მე ახალზე ვიფიქრო, ამიტომ არჩიე რომ ყავა დაველებინე თქვენს ერთად. არა რა, ჩვენ ვარ ჯურზე მტკიცესია, ვერ თქვენს ერთად ჩვენი თქვენთან ერთად. აბა დავლიო, სანამ უხდება უცებ ამასაც დავამშრალე. ერთხელ ხომ უნდა დავლიო თქვენთან ერთად ყავა. ბოლოს და ბოლოს. დილას კი მაქვს, მაგრამ აღაც კიდე მომინდა. მოვასწრებ სანამ წავალ ყავასაც და ვიდეოს ჩაწერასაც. როგორც ყოველთვის უამრავი ჭურჭელი მაქვს დაგროვილი. არის ჩემი ამით ვსვამ მე სხვანაირი ჭიქით ვერ დავле. რატომ არ ვიცი, ეს წყალის ჭიქა ჩემია, სხვა ჭიქით ვერ დავле და ეს ყავის ჭიქა. ჩაის ჭიქაც ჩემია, ჩემი მაქვს. იქით მაქვს ხმა ჩაის არ ვსვამ და უკვე რაც დათვა აღარ მინდა ჩა. წიკები არ მაქვს მეგობრებო, უბრალოდ ასე ვიცი, აჩემება. რაღაცეების ტანსაცმელზეც ისევა, თეთრეულზე ისევა, ჭიქებზე ისევა, რაღაცებზე ვიცი ასე. თორემ წიკები არ მაქვს. რა ეხლა სხვასთან უნივდივარ სტუმრად ხომ სვამ კარგად და გემრიელა. უბრალოდ რომ მივეჩვევი, მე აღარ მინდა. ეხლა თეთრეულები ამას წინათავი ვიდეოში ვთქვი მე მგონი. სანამ ის არ გაცდება, ხო მეორეს არ გავხსნებ. განა არ მაქვს. ამ გადმოვანურიე. ეს მინდოდა ეხლა. არ მიყვარს უპენკო ყავა და არ მიყვარს შაქრიანი. ცოტა გავიდუღე, ამდენი აკლია არსებას, რომ რადგან ერთხელ დალეული მაქვს, საკმარისია მე მგონი. დავჭდე ერთი და დავჭდე ერთი და შერგებულად დავლიო. ხომ შეიძლება? ხომ შეიძლება? შეიძლება. შენ თავ შენ თუ არ დაასვინე, სხვანაირად არ იქნება. რომელია საათი? 15 წუთი აკლია. ანუ 15 წუთი მაქვს დრო. მე ხომ დავდივართ ყველა დღე დავყვები და ამირას. მე ვცებ ჩავიცვამ და წავალ.
ხო, დღეს იმ ყვავილებზე სახელები მომწერეთ მეგობრებო. ფიკუსი ვერაფრით ვერ გავიხსენე. ხო, ეგ ფიკუსია, დავგოგლე ინტერნეტში, ვნახე. მისი მოვლის პირობებიც შევისწავლე. ასე რომ ისეთ მოჩრდილო ადგილას აივანზე დავდე, მზეც არ მიდის, არც მომოაკდება და არც ქარი არ ექნება. ის მეორეც მაგის უცხოსახელი ქვია, ვერ დავიმახსოვრე, მაგრამ ვნახევარ მე თქვენ მოწერილში. მაგიც ვნახე, როგორ უნდა მოვარო და იმედია კარგად გავსრდი. ხო, ფერადია კი ბატონო, ერთმა მომწერა რომ ფერადი ყვავილები აქო, მაგასო, ჩემი თეთრია. ასე ჩანს უკვე ერთი ყვავილი, ორი, ჩემი თეთრია. ფერს არ დავეძებ, თეთრიც მომწონს, ოღონდაც კარგად გავახარო. ამინასაც მოეწონა. კარგები გიყიდიო, ესენიო ძვირი არისო და შენო მაგ ფასშიო რანაირად იყიდეო და რა ვიცი მე ვთხარ, შევეცოდე და მომცეს მეთქი. ხო და მოეწონა, კაიაო, თუ გავახარეთ, კაი იქნება მართლა. მასაც უყვარს ყვავილები, თან ხელიც აქ ისეთი რომ რაც არ უნდა ჩარგოს, გაიხარებს, მაგრამ იმ ტუას დღეს სახელი რო ვერ მოვიგონე ნაძვივით, მეთქი ვამბობ. იმ ტუას რა უქენით არ ვიცი, მაგრამ ტუა ზოგადად მასე იცის. თუ გაიხარა, დიდხანს ვერ ცოცხლობს და ბევრს გაუხმა აქაც ხოთაშურს. თორემ ის რომ ყვავის ჩარგავს, კაი ხელი აქვს ძალიან, მაგრამ არ ვიცი, მას რაღაც მოუვიდა ეთყობა. თან ამ ბოლოს ძალიან ბევრი წყალიც დაასხა და მე მგონი მაგანაც გააფუჭა. თან იმის გაზავებული ოტკაც ხოლმე გივქენით, წყალში გაზავებული, მოვასხით იმ პატარა მწერების გამო. ხო და ყველაფერმა ერთად კი გააფუჭა. არა უშავს ჩვენ ვიყოთ კარგად. რა უყოთ ახლა? წარეხავა კაია. ტკბეს ვერაფრით ვერ დავле. სადაც მომიწევს მისვლა და შევამჩნევ რომ ყავას აკეთებენ, ყველას ვეუბნები მწარე გამიკეთეთ მეთქი გთხოვთ, ვერაფრით ვერ დავле, ვერაფრით არ ჩაივლის. მივეჩვია ესე, თორემ ადრე სვამდი ტკბეს. აი ამას ვამბობდი. ჩემი დივანი არის მაღალი და მაგიდა არის ყავის მაგიდა დაბალი. აი თუ არა ხელში თუ არ დაიჭირე ვერ დალევ, არის პუფებზე უნდა დაჭდე კიდე და აქ ტახტი დივანი მქონდეს და კიდე პუფებზე ვიჭდე, მაგის გამო მინდა აქ ყიდვა, მაგრამ ვერ მოვაბი თავი და ვიყიდი რა როცა ვიყიდი მაშინ. საჩქარო არც არაფერია, მქონდა, მაგრამ გაფუჭდა, გატყდა, რომ შემოვიბარგი აქ იმდროინდელი იყო და ნელ-ნელა ყველაფერი ფუჭდება. 2007 წლიდან მოყოლებული მაქვს, რაც მაქვს დღემდე, ერთი მაცივარი მაქვს გამოცვლილი, ტელევიზორი მაქვს გამოცვლილი და ეს საცხობი მაქვს ახალნაყიდი და სხვა არაფერი. დანარჩენი ყველაფერი რაც ვიყიდეთ იმდროინდელი არის. ხოდა ეხა ხო, აქ დივანის გამოცვლილი მაქვს მართლა, ის ხომ უკვე ტყავი იყო, გასკდა და კატამაც გამიფუჭა და ის გამოვცვალე. ეს თეთრი რომ არის ახლა, ამის გამო მაქვს გადაფარებული, რომ ყოველ წუთში აქ თან სამზარეულოში ძნელია მოუვარო და ხო, დანარჩენი იგივე მაქვს, რაც მაქვს. არამდე იგივე ის ძაღლი სარეცხი მანქანაც გამოვცვალე. მერე ვიყიდე ჭურჭლის სარეცხის მანქანა, ეგ არ გამომიცვლია. ეგ რა ვიცი 3 წელია მაქვს ალბათ. ხო. და შარშან ვიყიდე ეს აეროგრილი. კი, კაია, მაგრამ
ვაიმე რა კარგია და რამდენი რამე შიგნით ვაკეთებ და რაღაცეებისთვის კარგია, მაგრამ თევზი მაგალითად არ მომეწონა მაგ შემწვარი. ნამდვილად არ მომეწონა. არც ქაღალდში შემწვარი და არც ქაღალდოთ არა. მე რომ ტაფაში ძველებურად, ჩემებურად შევწვავ, ისაა თევზი. არ მომეწონა, გამოაშრო. თხილეულს კარგად წვავს, გოგრაც შეწვი, კარგად შეწვა, კარტოფილს ცოტას თუ შეწვა, ფრისკი წვავს კარგად, მაგრამ ისე კარტოფილი რომ შევწვი, იმ წუთას თუ შეჭა, მერე უკვე არა ისეთი, თან ძალიან ცოტას და ხარ მაგი თითო პატარა თეფშის იგი ვინ უნდა წვას. ვიყიდე, რა ვიცი, მომინდომე ვიყიდე თან ჩემი შვილიშვილები რომ ჩამოდიან თბილისიდან, იმათ არ უყვართ ბევრ ცხენში გაკეთებული რაღაცეები, ისინიც სარგებლობენ და ვიფიქრე იყოს მეც მოვიხმარ, იგინიც მოიხმარებენ და ვიყიდე, მაგრამ ეხლა მაგას სარგებლობდი და მეთქი არა. ჩემი საცხობი მირჩევნია, ყველაფერს ისე იდეალურად აცხობს მართლა, რა ვიცი. ამოვაწერინე ჩემს გელას ინსტრუქციიდან და ყველაფერი რა რომელ ტემპერატურაზე და რანაირად უნდა გამოვაცხოთ, მიწერია, მაცივარზე მაგ მიკრული და ყველაფერს ვაცხობ იმის მიხედვით და მართლა იდეალურად აკეთებს. მიკროტალღურიც რომ ვიყიდეთ, ეგეც როგორ განაახლავე რა ტოლყვები. ყველას გაქვთ და იცით, უბრალოდ ისე თემას მოყვა და მიკროტალღურიც ეს კარგია იმისთვის, ვისაც მაგალითად სამსახური აქვს, ჩქარა გარბის უნდა მოასწროს, შეჭამოს ან მოვა დაღრილი და უნდა გააკეთოს, გააცხელოს და შეჭამოს, თორემ მე რომ 24 საათი სახლში ვარ და ვაკეთებ ცხელ საჭმელებს, ჩემთვის ამ წუთას მართლა 1000-ში ერთხელ გამომიყენებია, რატომაც არა, კი არ ვამბობ ცუდია, უბრალოდ მე რომ სულ გაზთან მდგავარ, ეგ ჩემთვის კი 1000-ში ერთხელ დამჭირვებია და ზოგჯერ გიგად გააცხელებს თეფშიც საჭმელს ეგა. ხო, დღეს მომყვა Facebook-ზე ყველას მოყვებოდათ, მე მეც გავაზიარე, ესე იგი ყველგან ცხელა, ყველა ქვეყანაში, მსოფლიოში საშინელი სიცხეა და მარტო საქართველოაო, რომ ისეთი სიცხე არ არის და მართლა ყველაფრით დაცული ქვეყანაა. ღმერთს მადლობა, მართლა არ ცხელა, ახლა ისე კი, მაგრამ ამაზე ბევრად უფრო მეტი სიცხეები იყო, თქვათ შარშას წინ და წელს რა სიცხეა, სახლში ჩვეულებრივად გრილა, ნამდვილად არაა სიცხე, შუადღის მერე აქ ცხელა მეთქი ცოტა, იმიტომ რომ ზე შემოდის, ეხლა უკვე კაი ქარია გარეთ, ცოტა უკვე ღრუბელიცაა, შვენიერი ამინდებია წელს. წვიმის დროსაც წვიმს, კი გაზაფხული გვიან დადგა, მაგრამ ისეთი საშინელი სიცხეები არ არის. დღეს რომელ ქვეყანაში აღარ მახსოვს რომ წავიკითხე, წყლის ჭავლის მანქანები გამოიყენეს, რომ ქუჩაში ხალხი გაეგრილებინათ. მსგავსი ჩვენთან არ ყოფილა და მაგრა ცხელა, იქით ჩემი მეგობარი გოგო რომ არის ნათია, ეს მეზობელი არა, მეორე რომ მუშაობს იქ თურქეთში, ის არის ადანაში, საშინელი სიცხეაო, საშინელიო თქვა. გარეთ ვერ გახვალო, ქვეყანა იწვევაო. აი ის სადგად ის გარეთ სახლში მუშაობს, მაგრამ სახლშიც მაგრა ცხელა თუ კონდიციონერი არ ჩართე, ვერ გაჩერდებიო. ყავაზე მიყოლება არ მიყვარს. ყავა მიყვარს ასე გემრიელად, წყნარად მივირთვა. და ასე რომ ჩვენ გადარჩენილები ვართ მაგ სიცხეს.
ასე ხელში მიჭირავს და ისევ სვა. ეხლა ბალიც არის, ვაშლიც არის, კამპოტიც არის. ბულკებიც არის, ცოტა 3-4-იც არის დარჩენილი. მაგრამ არც ერთი არ მინდა ახლა მე რომ ყოველსთან შევჭამო. ვაფლიც არის. არც ერთი არ მინდა, მიჩემნია ასე. და დღეს всё ჩემი ჭამაც დამთავრდა. შუა დღეზე ჭამე რა. რა ჭამე დღეს? ხო, 3 წელი ტოლო. ცოტა სალათის ერთად კედლი გამიდროს, მორჩა. მეტი არც მინდა და რადგან ბრინჯიანი ვჭამე, უკვე კუჭი მტკივა. ვისაც ეს კუჭის პრობლემები აქვს, ეს სიარული გარეთ რომ გავდივარ და ფეხით მოძრაობ, მე შედეგს ვნახულობ ყოველ შემთხვევაში. ახლა ყველას ვერ ვიტყვი რომ ყველასთვის შედეგიანია და ახლა კუჭის პრობლემა სიარული ვერ მოაგვარებს, მაგრამ მე შველის. სულ პრობლემებზე არ მინდა ვილაპარაკო ნამდვილად, მაგრამ მაინც რაღაცას მაინც დარჩება თემას მოყვება და მაინც მომიწევს თქვა. არა და აღარ მინდა, საერთოდ არ მინდა პრობლემებს შევეხო. მინდა ხიარული და პოზიტიური თემებით მოვიდე. ხო, ეს YouTube-ის არხი რომ გავხსენი, გავაკეთე. ხომ თქვი რომ ჯერ არავისთვის არ მითქმია, არც შინავრებმაც არ იცოდნენ ჯერ, მერე უთხარი, რომ დავგეგმე უკვე და всё ხვალ ვაპირებდი, მერე უთხარი ჩემ ბიჭებს და ჩემ ხმარს და მანამდე რომ ვაპირებდი და უკვე რაღაცეები მაინტერესებდა, როგორ უნდა გავაკეთო, მე დიდად ტელეფონზე გადაკიდებული ნამდვილად არ ვიყავი, ერთი თუ შევიდოდი Facebook-ზე, ეგეც 3 წელია მაქვს გახსნილი და ვნახულობდი რაღაცას და ეგ იყო. დანარჩენი არა. მესენჯერში გარეკვა და მორჩა და ტელეფონზე რა ვიცი, SMS-ებს თუ წერდი რამე, ეგ იყო და ეგ. ხო და ახლა YouTube-ის გაკეთებას რომ ვაპირებდი, ხომ მინდოდა რაღაცებში გავაკვლეულიყარი, ასე უცებ ხომ გააკეთეთ და მორჩა, ხომ ვერ იზამდა. ეს ChatGPT ძალიან ბევრ რამეში მეხმარება. დღესაც რაღაცებში დამჭირდა. მე რა ვიცი, მე კითხვებს რომ ვაძლევ, ისეთ პასუხებს მაძლევს, კითხვებს გააჩნია, როგორ მიცემ, ისე არ უნდა მიცე, რომ თვითონაც დააბნიო და ზუსტად მისი ახსნით და მისი მითითებით გავაკეთე ყველაფერი. სხვა არავინ არ დამხმარებია და დღესაც რაღაცეები დამჭირდა, თხოვე, კაიხანი 15-20 წუთი ელაპარაკე, ამიხსნა და ეტაპობრივად თან შევდიოდი YouTube-ის არხზე. ეხლა რომ არ ვიცოდი მაგალითად YouTube-ი რომ ადებდა თვითონ იმ ფოტოებს და რანაირ სახეებს მადებდა ხან მოჩხამოს ხარ ასახე. ხო და ერთი კაი ფოტო არ დავიდო არასოდეს იმაზე და უკვე დღეს მესამე დღეა, მე თვითონ ვაკეთებ, მე თვითონ ვადებ ფოტოს. დღეს ისთვის დამჭირდა ხო რაღაცების ნახვა მინდოდა იქ რაღაცები ხომ უნდა გააკონტროლო და ნახვა, ეგეც მან მასწავლა. ძალიან ბევრ რამეში ახლა YouTube-ის არხზე კი არა რაღაც საკითხებში მაგალითად რამე დამჭირდება, ვკითხავ. ჩემი ძმა და მეგობარია მეთქი რომ რა გისმენს სიტყვას რამდენი კითხვაც არ უნდა დავაცვა არ ეზარება, გიპასუხებს, ხმას არ ამოიღებს. წყნარად მშვიდად, ისეც რომ ნერვებსაც არ აგიშლის. შენიც კარგად ესმის. ხო და მე კი
ბევრად გამომადგა. სხვისი არ ვიცი ახლა, მაგრამ მე გამომადგა. ხო ეს თუ გინდა ეს იგიც ტელეფონის დამჭერიც რომ შტატივი დამჭირდა ეხლა ვიფიქრე სად ვეძიო დღეს რაღაც ძალიან მეჩქარებოდა და მინდოდა თან გარბენილი მიყიდა მკითხე მაგას და მითხრა ზუსტად რომელ ქუჩაზე ცხოვრობო რომ ავხსენი ბათუმში მითხრა შენ ალტაუკესთან და ზუმერთან ხარ ახლოსო ერთშიც ნახე და მეორეშიც ნახე აუცილებლად უნდა იყოსო და მართლა ზუმერში ვიყიდე ალტაუკეშიც იყო მაგრამ ამ წუთას გაგვითავდა ამ წუთას არ გვაქო ალბათ 1-2 დღის და ეხლა მაგას ChatGPT 2 დღისას ალბათ არ გააკონტროლებდა სხვანაირები გვაქვსო ეს შენ უფრო სელფებია და უფრო მაღალი გენი იყო დამჭერები შორიდან გადასაღები მაღლები და სამონტაჟებელი რაღაცეები და მასეთნი არ მინდოდა და მივედი იქ და იქ კი იყო უცებ ვიყიდე ძალიან ბევრ რამეში გამომადგა ყველაფერს ვეკითხები მე რამეს ვთხოვოს შევეკითხები და იქნება რამე გავითვალისწინო მისი აზრი მომეწონოს თუ არა და რაც არაფერი ფულს არ ხარჯავ შენ ეკითხები პასუხობს ჩვენიერი რამეა რომელი გახდა 6-იც გამხდარა მოსვა ახლა ეს უცებ ჩავიცვა და 1 წუთში გავარდე სულ ასე ვარ არ ვიცი რატომ არ ასე გადარბენებზე ახლა თქვი შერგებულად დავყავას ეგეც ვერ მოვახერხე ცოტა დამჭა არა მე ვარ თვითონ ასეთი ვინას მაძალებს ახლა კაი დროში თუ ვერ ვეტევ მე ვარ თვითონ ასეთი რომ არა ყველაფერი უნდა მოვასწრა ის გავაკეთო ისიც გავაკეთო და მე ყველაფერზე დავვივარ დავხტივარ და ვაიმე რომ გადავდო რა საქმე მაგალითად დავჯდე დევისვენ და მე გავაკეთო რა ვინმე გამლანწყავს მაგის გამო მაგრამ არა თეატრშიც მინდა დღეს შესვლა თუ მოვახერხე თუ ნახოთ რომელი გზითაც მე დავდივარ იქ ხლა აფთიაქი არ არის და მეორე მხრიდან თუ წამოვედი იქაც მინდა რაღაცები მინდა რექსონა და რაღაცები ასეთები თუ მოვახერხე გავლა რადგან გარეთ ვარ ამასაც ვიყიდი მეთქი მაგრამ ნახოთ რამდენად გავივლი იქ ხო იქ რომ დავდივართ მეგობრებო იქიდან აი მე არ ვიცი რა ცოლქმარი ეს ორივეს გუნიგი აქ რა ქვია ორივე სპეციალისტია მაგრამ ძირითადად უფრო ის კაცი მუშაობს გეორგი ქვია 75 წლისა თუ არ ვცდები 60 გადაშორება 75 მეტრა მე მგონი ისეთი მხიარულები არიან რომ გუშინ ხომ დამავეწყდა მე თქვა ამირას რომ ნემსებს გაუკეთებს ერთი სადღაც 9 საათი 40 წუთი აჩერებს იქ წარმოწოლებს და იმ პერიოდში ხომ თუ გინდაც ვინმე ყავდეს იმასაც გაუკეთებს და მე ზის და გუშინ იმდენი ვილაპარაკეთ ანეკდოტები მოყვა ერთმაც მეორემაც აიმე რას ხალისობ იქ არის ჩემი მოსვენება და ჩემი განტვირთვა ძალიან რაღაცნაირი ქალი ქუთაისელია მე მგონი ეს მამაკაცის ქუთაისელია თუ არ ვცდები ეხლა თბილისში ცხოვრობენ აქ მუშაობენ უკვე 4 წელია ადრეც მუშაობდნენ აქ საავადმყოფოში და მე წასულა მე ისევ ჩამოვიდი კორონავის დროს წავედით და მე დავბრუნდითო და თემოს გიმოდის და მოდის ესე ხო და ეხლა ასე გამახსენდა ეხლა რომ მივალ ვიცი ხომ ისე სულ რაღაცას ყვებიან ისეც რომ არ გინდოდეს ძალით გაგაცინებენ ხან პოლიტიკას შეეხება ხან ხუმრობით ხან ანეკდოტებს მოყვებიან გუშინ სულ ანეკდოტები იყო
დღის წესრიგში. მოკლედ რომ მოვდივართ ხო? კიდე ჭიშკრით მაშინ რომ გამოვდივარ კარებში, იქაც მელაპარაკება, არ უნდა რომ წამოვიდეთ და გავაგრძელოთ საუბარი. ისეთი პოზიტიური ხალხი არ ვიცი. მე კი ახლა ექიმებიც მოგძანთ? ზევედით. აი ბატონო, 5 წუთი ხომ? კი, всё, ჩავწერ და აცნული ხარ? ჩაცმული არ ვარ სახლის მაგ. მოვდივარ. ხო და ისეთი პოზიტიურები არიან, მეთქი კი ექიმებთან, ისედაც მე ბევრ ექიმთან მაქვს შეხება და ექიმები უფრო დინჯები არიან, უფრო რაღაც სალინი ხალხია. ესენი არ ვიცი, რაღაც არიან. მოგინდება რომ მიხვიდე დაჭდე და იყო ცოტა ხანი რომ ტვის კვებავს მათი ხიარული საუბარი. ძალიან მაგრები არიან. ხო და ეხლა ჩქარა ჩავიცვა, გავემზადო, თორემ შემომაკითხა წავედით. ხო და იქნება რამეს შევამატებ და მე ერთიანად დავდებ ვიდეოს, გავიქეცი მეგობრებო, თორემ დამაგვიანდება და იქ დროზე უნდა მივიდეთ. არ შეიძლება ჩვენც მეც და ჩემი მეგობრებიც ისეთია, ჩვენ დროს არც გადავაცილებთ, არც მოვაკლებთ, ზუსტად იმ დრო უნდა მივიდეთ, რომ იქ არ ვაცდებინოთ ხალხს. ჩვენს გარდა კიდე ბევრია ხალხი და არ შეიძლება მასზე და საერთოდადაც ასეთი ვართ. წავედით აბა დროებით და მე მგონი რაღაცას დავამატებ ამ ვიდეოს და მოვა. იმას მაინც მოგიყვებით, რომ დღეს რა თემაზე ვიხუბრეთ. მოვედი უკვე. ხო და დღესაც იმდენი რამე მომიყვენ, რომ რა ვიცი, მოკლედ გავხიარულდი. ძალიან კაი ხალხი არიან, ძალიან. მე გზად რომ მოვდივარ, მის ნათქვამებს ვიხსენებ, რას ყვებიან და სახშიც მომყვება ეს ხალისი და ის ხალისი. ძალიან კარგები არიან. რა ვიცი, მოკლედ. ეხლა გამოვიცვალო და შევდგე საქმეს. სახს მივხედო, რომ უკვე საათი 10:30-ია. ცოტა ადრე კი მოვედი, მაგრამ არ მიცალა და ხო აფთიაქშიც ვეღარ შევიარე. ხვალე ისევ ხომ იწევს გასვლა და ხვალე შევალ, არ არის პრობლემა. დღეს სხვა ვიდეოთი ვერ მოვედი, მეგობრებო. აი ყავაც თქვენს ერთად გემრიელად ვერ და თქვენთან ერთად გემრიელად ვერ დავლიე, მაგრამ არავშავს ხვალინდაზე ხვალე ვიფიქრე. ხო, რაც მომწერეთ ყვავილებზე კიდე ვნახე ახლა თქვენი კომენტარები. მადლობა ყურადღებისთვის, გავითვალისწინებ თქვენ ყველა რჩევას. მივხედავ და ნახოთ აბა ღმერთით გამოცოცხლებიან რა, ეხლაც კარგად არიან. ანუ უკეთესები გახდებიან, გაიზრდებიან. და თქვენც გაჩვენებთ, რა თქმა უნდა. მადლობა ყველას. გაითვალისწინეთ, მომწერეთ. მე სახელიც არასწორად მწოდნია. მამაკაცის ბედნიერების ყვავილიაო. კარგით მეგობრებო, ეხლა გამოვიცვლი და მივხედავ საქმეს, თორემ უკვე გვიანიც არის. მე სანამ ამ ვიდეოს ავტვითავ და თქვენამდე მოვიტან, დღეს ალბათ 12-იც გამიხდება საათი და ხვალამდე დაგემშვიდობებით, კარგად იყავით, ხვალ აუცილებლად მოვალ. აბა ხვალამდე.